და ვიჯე ხაბა არ დაიწყო რაღაც ის მოყოლა როიცი ხოლმე დამაცადე ლობება წილი სურპრიზი უამრავი საჩუგარიელობა ჩვენს კლიენტებს ცინცადე ზეფი ზეფი საიდა მოიფიქრე კარწო რა არის ცოდი წეღა შენ თქვი ფიქრებში ვიყავი რა წასული რამე ხო არ გითქვია ისეთი არა ლობი 4 რაღაცას ითქოდი რა თქვი ლობი 4 და ღვინო ღვინო თან მხოლოდ ბალზამი უკვე ალუბლის არომატის და აქვე მინდა ჩვენი სლოგანი ყველასთვის ცნობილია მაგრამ კიდევ ერთხელ გაგაცნოთ ხმარი გარდაგეცვალა და ბოლოგზაზე შენაცილებ დაგვირეკეთ და ჩვენ თქვენ ხმარს სამოთხეში შევაცილებ ციტოვიც მალება აჩერე რა თქვა? ადე გიტვარა გამკული ფები და აჩე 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 ციტოვიც ისა გამარჯვებულის დომი დამივარდა რა და ისა ეხა უნდა შევიდე ეხა და რამე არ მითხრა ეხა შენ რო იცი შეიძლებაurat ხოიც ეხა აქ შევდივარ ხო შევედი აბა სადაო შედი ხარ თუ არ არ გამოხვიდე ეხა მეორე მხარეს კარგი ბიჭო კარგი ბიჭო რა ცირ კარგი გამოძვერი მან მოდი დავამთავროთ გათამაშება ჩი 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 აბა მოდი ნახევარ საათზე აბა იმუნა შეგოვსებ დაზრუნდა არიგი ვიდეო აქცენტ შედო გაგი ჭიტოი გაჭირდი ხო დაიწყე ბიჭო შენის აბა გახთაზე ერთხელ ვიზრუნდა და დავალეწეს დაუბა არიგი გამზანდით გარდა დივანთან დატოვე ბა ეს ხომ ხარ? კარგი, ჩამოვარდა კარები რა. ბიჭო, დაიცხე მომე, კარგი შე. კარგი, რა გაცინებ შენ გედა ხალხი, მოდის სერიოზულად. დიახ, მომზადეთ, კარგი. ხა წნარად იყავე ბალო. აფიცე, აფიცე. აფიცე, ორი. კიდევ მეთქი რომელი ბონაპარტე შენა კალბატონო თქვენ ფული გადაგიხადეთ და მამიჩების მამასთან გაგიშოთ თუ გინდა არგი დაწყება ბიჭო როგორ ისდოვის გაჩედი არ შევიძლია მადონას სერვისი როკოკოს მადონას მაგონა ზურგი დაწახვედი ბიჭო შენ ვაი აი ჩიტოვიჩ ტუალეტში ვარ გამოვალე ხლავე ტუალეტში თორე შენ ხარ ახა კანარის კუნძულებზე რა ხაჭაპური თორე მეთქი მაგაშიც ახლა ყველი არ იყოს თქო და ლაპარაკს ვერ ისწავლეთ ეფიცები ძაღლშული იყო გამოსილი იყო ძაღლშული იყო რა სამბო პონტო ვაკეთე? რა გიდა? ბაბო შემიძლია დაგლეშოლები ყვა, გაიგე, მაგრამ სარკე ბაბო ჩემი ძლები მეჭამოს, მე ცოტა